ისე? მოაშორე მაკიაჟი სახის პლუს რაც გაცვი. მიხვდები რა დღილ ხარ შენ? სიმშვიდის ფერთვალებს დღე შენი აღარ ქვი. შენ უკვე აღარ ხარ შენ. მოაშორე მაკიაჟი სახის პლუს რაც გაცვია. გეტყვი რა დღილ ხარ შენ? სიმშვიდის ფერთვალებს დღე შენი უკვე აღარ ქვია. შენ უკვე აღარ ხარ შენ. ვიხსნი ყურსასმენებს მოусმენო ოქტომბრის ნიავს. მშვიდად ვარ როცა ვიცი რომ საბანში გახვეულ სინავს. აქ სანამ დეკემბერი მოვა დასუნთქვებს გაყინავს. მანამდე დავმეგობრდებით მე და შემოდგომის სვინავს. სულის ერთვის შებერვით გავათფობ ხელებს, ასანთის ღერებს. დავაწყობ და მიყოლებით ავაჟღერებ. ჩვენი ოთახის კედლების თვისაც შევარჩევ ფერებს. არ დავწერ გერებს, ვიცი მაინც არ იმღერებს. რადგან მას უკვე სხვა გოგო ქვია. არ გააჩნია თვისება რის გამო შევიყვარე. ტელეფონს არ პასუხობს, არა დაიძინებს გვიან. ალბათ დაავიწყდა მარტო ყოფნისას რომ შევიფარე. ის გავდა შემოდგომის ფოთოლწვენი შრიალს მაშინ. უფრო ფერას ვიდრე გაზაფხულის პეიზაჟი. მუდამ ერთად ორმაგი სუნთქვებით ზამში. ჩუქნი და ჩახუტებას ღრმა ნაფასებისგან დასცილს. ჩემს სამოსაზდის ნიკოტინის სურნელი შანელი. მას ფეხის თითამდე ასხია. ალბათ მის თვალში მეც გამოვდივარ სულელი. რადგან ტატუ არსად მახატია. მითხარი რა აზრი აქვს ყოფნას თუ ბოლოს მაინც ახვალ და მე დავრჩები მარტო. მითხარი რა აზრი აქვს ყოფნას თუ ბოლოს მაინც ახვალ უბრალოდ მითხარი მე. მას უყვარს ყოფნა ყურადღების ცენტრში. საღამოს 6-ის მერეც არ ჭამს ფიგურას აჩენს სურათებში. ევასება ყავა შაქართან ერთიერთში. მაღალი რეიტინგი აქვს ფეისბუქის მეგობრებში. იცმევს იმას, რაც მოდაშია განაუყვარს. შესვალა სხვა გარემომ, სხვა სამეგობრომ და ქუჩამ. iPhone 5 Plus ვერსაჩიოს ქუდი ქვედა გახრეტილი ტუჩი, მოკლედ ყველაფერი ფუჭი ჩემთვის. ტაბლეტებს, ისერავს ვენებს, ვერ ახელს თვალებს, არავის არ იგარებს, ჩაგეტავს ოთახის კარებს. მე-10 კლასიდან კი მშობლები უხდიან ვალებს, ვარაუდით ვიძინებ, რომ თავს არაფერს დაუშავებს. ის აღარ შემოდგომის ფოთოლწვენი შრიალს გავდა, აღარც პოეზიას მიკითხავდა როგორც ადრე. და მეც მასზე მეტად მარტოობა შემიყვარდა. ბოლო ჩახუტებით ხიმილიდან ტირილამდე. მოაშორე მაკიაჟი სახის პლუს რაც გაცვი. მიხვდები რა დღილ ხარ შენ? სიმშვიდის ფერთვალებს დღე შენი აღარ ქვია. შენ უკვე